ქსოვის გაკვეთილებს. დღეს შემოგთავაზებ აი ამ ორნამენტს. ნახეთ რა ლამაზია. ასეთი ორნამენტი ნებისმიერ ტრენს, ჟაკეტს, პულოვერს ან კარდიგანს უმშვენიერეს გახდის. ნახეთ როგორი რელიეფურია, როგორი მასიური. ორნამენტი შედგება 19 თვალისაგან და 11 რიგისგან. ანუ ნახეთ, ეს არის ორნამენტი, ხო? 19 თვალისაგან და აი აქედან აქამდე 11 რიგისგან. მე მოვხსოვე საშენებლად ესეთი ნიმუში. და გავაგრძელებ აი აქედანვე. ანუ სქემის პირველი რიგიდან. ორნამენტი მოვათავსე ჩვეულებრივ ნაქსოვს, ნაქსოვის შუაში. ნახეთ როგორ ხდება ეს უბრალო ნაქსოვი აი ამ ორნამენტს. ძალიან მოუხდა. მე გავაგრძელებ აი ამ ჩემს მოქსოვილს და თან გაჩვენებ. ესე იგი, ვქსოვ სქემის პირველ რიგს. ჯერ ვქსოვ ჩვეულებრივ, აი ამ ჩვეულებრივ უზორს. და როცა დავიწყებ, როცა მივალ ორნამენტამდე, გეტყვით. აი შემოკარგებო, მივედი. ესე იგი, უკუღმა თვალი, შემდეგ ნამატი, შემდეგ სამი წაღმა თვალი, 1, 2 და 3. ორი წაღმა თვალი, ორი წაღმა თვალი გადავხაროთ მარჯვნიდან მარცხნივ. ისე მოგვწოვოთ ერთად. ანუ ნახეთ, აი ესე. შემდეგ 7 უკუღმა თვალი. 1, 2, 3, 4, 5, 6 და 7. ორი წაღმა თვალი მოგვწოვოთ ისე, რომ გადმოვხაროთ მარცხნიდან მარჯვნივ. ამისათვის საჭიროა შევატრიალოთ თვლები. აი ესე შევატრიალეთ და მოვქსოვთ წინა კედლიდან ორი და წაღმა თვალს ერთად. როგორც ხედავთ, გადმოიხარა მარცხნიდან მარჯვნივ. შემდეგ ვქსოვთ სამ წაღმა თვალს. 1, 2 და 3. ერთი ნამატი, ერთი წუგუღმა თვალი და დანარჩენი ჩვეულებრივ ვქსოვ. უკუღმა რიგი. უკუღმა რიგს მოვქსოვთ ისე, როგორც გვიჩვენებს თვალის განლაგება. ანუ წაღმას მოვქსოვთ წაღმად, ნამატს მოვქსოვთ უკუღმად, უკუღმა თვალს მოვქსოვთ უკუღმად და ასე შემდეგ რიგის ბოლომდე. წაღმას მოვქსოვთ წაღმად, როგორც ვი უკუღმას უკუღმად. ნამატ თვალს მოვქსოვთ უკუღმად. და ასე რიგის ბოლომდე. მესამე რიგი ქსოვება ასეთნაირად. ესე იგი, მესამე რიგი ქსოვება პირველი თვალი, სქემის პირველი თვალი. უკუღმა, წაღმა, ნამატი, სამი წაღმა, 1, 2, 3. ორი წაღმა თვალი ერთად, ისე რომ მარცხნიდან მარცხნივ იყოს გადახრილი.
5 უკომა თვალი 1 2 3 4 5 2 წაღმა თვალი მარცხნიდან მარჯვნ გადახრილი შემოვატრიალოთ ეს თვლები ჯერ შემდეგ აი ეს მოგვსოთ ძინა გეკეთეთ აი ესე დაიჭეთ 3 წაღმა 1 ნამატი 1 წაღმა 1 უკუღმა დანარჩენი ჩვეულებრივი ქსოვა უკუღმა რიგის მოქსოვაზე აღარ შევჩერდები და მხოლოდ შეგახსენებთ რომ ყველა თვალი იქსოვება ისე როგორც მოითხოვს წაღმას ქსოვთ წაღმად ნამატს ქსოვთ უკუღმად უკუღმა თვალს ქსოვთ უკუღმად მეხუთე რიგი ჯერ მოვქსოვამ ჩვეულებრივ ნაქსოვს მივედი სქემასთან ქსოვ პირველი უკუღმა თვალი ორი წაღმა ნამატი სამი წაღმა 1 2 3 ორი წაღმა თვალი ერთად მარჯვნიდან მარცხნივ გადახრილი იყოს სამი უკუღმა შემდეგ შევატრიალოთ ორი წაღმა თვალი ერთად უნდა მოვქსოვოთ და ეს აი ესეთნაირად და წინა კედლიდან მოვქსოვთ მარცხნიდან მარჯვნივ უნდა იყოს გადახრილი სამი წაღმა თვალი 1 2 3 ნამატი ორი წაღმა ერთი უკუღმა და შემდეგ ჩვეულებრივი ნაქსოვი ვქსოვთ სქემიდან მეშვიდე რიგს ერთი წაღმა სამი ესა უკაცრავად ერთი უკუღმა თვალი სამი წაღმა 1 2 3 ნამატი სამი წაღმა 1 2 3 ორი წაღმა თვალი ერთად მოვქსოვოთ უკანა კედლიდან აი ესე შემდეგ ერთი უკუღმა შევატრიალოთ ორი თვალი იმისათვის რომ მოვამზადოთ წინა კედლიდან და მოვქსოვოთ და მარცხნიდან მარჯვნივ გადავხაროთ ამისათვის საჭიროა შევატრიალოთ თვლები და აი ესე მოვქსოვოთ სამი წაღმა 1 2 და 3 შემდეგ ერთი ნამატი თვალი სამი წაღმა 1 2 3 ერთი უკუღმა მოგზოვეთ ეს სქემა და ვაგრძელებთ ქსოვას მოგზოვე უკუღმა რიგი ჩვეულებრივად როგორც თვლები იყო განლაგებული მის მიხედვით უკუღმა თვალი მოგზოვე უკუღმად წაღმა წაღმად ხოლო ნამატი თვალი უკუღმად როგორც საერთოდ მიღებულია ხოლმე აზურულ ქსოვის დროს შემდეგ ვქსოვთ მეცხრე რიგს მოგზოვე ჩვეულებრივი ნაქსოვი შემდეგ ვქსოვთ სქემის მეცხრე რიგს პირველი თვალი უკუღმა თვალი 4 წაღმა თვალი 1 2 3 და 4 1 ნამატი 3 წაღმა 1 2 3 ახლა ნახეთ აი ეს 3 თვალი უნდა მოვქსოვოთ ერთად 1 წაღმად ამისათვის საჭიროა შევატრიალოთ თვლები იყოს ამას შევატრიალებ და ამასაც შემოვატრიალებ. აი ესე. წინა კედლიდან უნდა მოგწოთ სამივე ერთად. და გამოვიყოთ წაღმა, წაღმა და აი ესე. აი ესე. შემდეგ სამი წაღმა. 1 2 3.
დრამატი თვალი 4 წამა 1 2 3 4 ერთი უკუგმა თვალი აი ეს მოგხსოვეთ აი ეს 19 თვალი ესე იგი ეხლა მე დამრჩა 1 უკუგმა რიგი და მე-11 რიგი. ეს არის უკვე სქემის ბოლო რიგი. ორნამენტის ბოლო რიგი. მოგსოვე უკუგმა რიგი და გსოვთ ორნამენტის ბოლო დამამთავრებელ მე-11 რიგს. პირველი თვალი უკუგმა შემდეგ 3 წამა თვალი უფრო სწორად 4 წამა თვალი როგორც სქემაზე არის მე-11 რიგში 4 წამა თვალი 1 2 3 4 შემდეგ 9 უკუგმა თვალი 1 2 თვალი და მოვჭით ორნამენტის სქემის მოქსოვას. ამის შემდეგ უკვე მეორდება სქემის პირველი რიგი და ასე ვაგრძელებთ. ჩვენი ნაქსოვი აი ასე გამოიყურება. ნახეთ რა ლამაზია. ულამაზესი ასე დამგვარად ჩვენი გაკვეთილი დასასრულს მიუახლოვდა მინდა გისურვოთ წარმატებები ჯანმრთელობა გთხოვთ ვიდეო მოიწონოთ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენი არხის მომდევნო მუშაობისთვის აგრეთვე დაიმატეთ ჩემი არხი და მონიშნეთ ზარისხილაკი, რომ არ გამოგჭეთ ჩემს მიერ აგრეთული ვიდეო გაკვეთილები. მინდა დაგემშვიდობოთ, მომავალ შეხვედრამდე.